ახლა გაგაცნობთ სტატისტიკას 1 ნოემბრიდან 29 ნოემბრის ჩათვლით არსებულ ვითარებას. 93,422 ინფიცირებული, 87,358 გამოჯანმრთელებული, 923 გარდაცვლილი. ეს არის ნოემბრის სტატისტიკა, სრული 29 დღის მონაცემები. ექიმების პროგნოზის საგანგაშოა, თუ ყველა არ ვიმოქმედებთ თებერვლის ბოლოსთვის, საქართველოში 4000-ზე მეტი გარდაცვლილი გვეყოლება. მხოლოდ ექიმების და სახელმწიფოს იმედად ყოფნა შედეგს ვერ მოიტანს. ზღვარი დამარცხებასა და გადარჩენას შორის გადის უპრეცედენტოდ მაღალ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზე, რომელიც შავ პარასკევს რატომღაც ბევრს დაავიწყდა და შოპინგსა და ჯანმრთელობას შორის პირველ რიგში საკუთარი თავის საზიანო არჩევანი გააკეთა და არც ახლობლები დაინდო. არნახული სოლიდარობის დროა ერთმანეთის დაცვისთვის და გადასარჩენად. სხვა შემთხვევაში ჩვენ ამ ომში დავმარცხდებით ჩვენი უპასუხისმგებლობით. ცოტნე გეგეჭკორი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში, რომელიც მუშაობდა შავ პარასკევს თბილისის ქუჩებში და სწორედ მისი კადრები უნდა ვნახოთ. ცოტნე როგორც ხედავთ, მას შემდეგ რაც უკვე 9 საათიდან აკრძალულია თავისუფლად ქუჩაში გადაადგილება, არნაირი ხალხმრავლობა არ არის. პარასკევისგან განსხვავებით შეგვიძლია ახლა უფრო მშვიდად ვიყოთ. მოდი დავიწყოთ იმით, რაც ყველამ ერთად ნახეთ ჩვენ პარასკევს სატრანსპორტო კოლაფსი დედაქალაქში, რომელიც გამოწვეული იყო მოქალაქეების სურვილით ეგრეთ წოდებული შავი პარასკევის აქციის ფარგლებში e-shopping-ად და შესაბამისად ქალაქის მასშტაბით რამდენიმე წერტილში, როგორც შოპინგ-მოლებთან, ისე სავაჭრო ცენტრებთან ჩვენ მივიღეთ ხალხმრავლობა და შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ, რომ შავი დღე COVID პანდემიის კუთხით, რადგან ცხადია ეს დღე უკვალოდ არ ჩაივლის და ის სულ ორ კვირაში აისახება. სტატისტიკაში პარასკევს მთელი დღის განმავლობაში თბილისში გადაადგილება პრაქტიკულად შეუძლებელი იყო, იმდენად ბევრი ადამიანი იყო გამოსული საშოპინგოდ და ჩვენ დაახლოებით ერთი ლოკაციიდან მეორე ლოკაციაზე მისასვლად საჭირო იყო დაახლოებით 2 საათი. ყველა ექსპერტი, ვისაც ჩვენ ვესაუბრეთ, აცხადებს, რომ აუცილებელი იყო ახლა ის შეზღუდვები, წერტილოვანი შეზღუდვები, რომელიც დააწესა მმართველმა გუნდმა, რადგან სხვა შემთხვევაში კოლაფში აღმოჩნდებოდა ჯანდაცვის სისტემა და შემდეგ უკვე შეუძლებელი იქნებოდა ადამიანების სიცოცხლის გადარჩენა. მოდი ვნახოთ რეპორტაჟი შავი პარასკევი. ხალხმრავლობა, რიგები, არანაირი დისტანცია, არანაირი სიფრთხილე, არანაირი შიში. ეს არის სწორედ ის ხელსაყრელი პირობები, როცა უხილავი მტერი ადვილად ვრცელდება და შედეგით ცხადია არ დააგვიანებს. ეს არის რეალობა, ეს არის შავი პარასკევის ეფექტი. ჭირდება თუ არა ქვეყანას მკაცრი რეგულაციები ან სრული ჩაკეტვა? პასუხად ეს კადრები გმარა. ჩანს საგანგაშო სტატისტიკა ისევ არ გვაშინებს და მაშინ როცა საზოგადოების დიდ ნაწილს ისევ არ აქვს მოხალხეობრივი პასუხისმგებლობის განცდა, საჭიროა მყისიერი რეაგირება, სწრაფი გადაწყვეტილება და წერტილოვანი ჩაკეტვები, ბალანსის დაცვით, რომ არც ეკონომიკა დაზიანდეს და არც ადამიანის ჯანმრთელობა. ჩვენი მოთხოვნა არის პირველი, რომ ნაცვლად 24 დეკემბრისა მუშაობის საშუალება მოგვეცეს 15 დეკემბრიდან. შეღავათები თუნდაც ის, რომ მძიმე რეალობის ფონზე წინა საახალწლოდ საქონლის რეალიზების შესაძლებლობა აქვთ, შოპინგ-მოლებისთვის საკმარისი არ აღმოჩნდა. ბიზნესის ნაწილი მაინც უკმაყოფილოა. მაგას ახსნი ზუსტად ერთკვირიანი ახლოს არაფერთან არის, მოდი პირდაპირ ესე ვიტყვი, იმიტომ რომ გავმეორდები ყოველი დღე არის 10 მილიონი ლარი. ერთ კვირა და 30 დღეს შორის თქვენ გადაამფრეთ 300 მილიონ ლარს შორისა და 70 მილიონ ლარს შორის სხვაობა რამდენია. ეს შეიძლება არაფერია, მაგრამ იმაზე მეტია, ვიდრე რომელიმე ევროპის ქვეყანამ დაუშვა. ესეც კარგი მაგალითი, ევროპის პოლიტიკური ცენტრი ბრიუსელი შავ პარასკევს. ისრაელის მაგალითი ვიცით და იგივე საბერძნეთის მაგალითი, რომელიც ჩვენ უკან მოვიტოვეთ და წინ გავასწარით დაავადებული პაციენტების რაოდენობით. ადამიანებს მხოლოდ შეუძლიათ რამოდენიმე 4 თუ 5 შემთხვევის გამო სახლის დატოვება. ყველა მით სამძიმე დღეებში ჯანდაცვის სისტემის გულისცემას გზნობს. სუსტად იცის, რამდენად მნიშვნელოვანია ნაწილობრივი დროებითი და წერტილოვანი შეზღუდვები, იმისთვის რომ შენელდეს ვირუსის გავრცელება, ჯანდაცვის სისტემამ დატვირთვას გაუძლოს და ადამიანები გადარჩნენ.
საწოლი რამდენი გვაქვს, არაფერს არ ნიშნავს, იმ საწოლთან რამდენი ექიმი დგას, ეს ნიშნავს და მედდა და სანიტარი და ამით უნდა ვითვალოთ ჩვენი ასე ვთქვათ შესაძლებლობები, რასაც ქვია სამედიცინო და არა ცარიელი საწოლების რაოდენობით, თორე საწოლები ძალიან ბევრია. ხო, ეს არ ნიშნავს კვალიფიციურ დახმარებას. ახალი რეგულაციები ექსპერტებთან და ყველა სფეროს წარმომადგენლებთან კონსულტაციებით დაწესდა. ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ მაქსიმალური მცირე პერიოდით შეეზღუდა ეკონომიკის ის ნაწილი, სადაც ადამიანთა თავმოყრის ყველაზე მაღალი რისკია. არ წავედით ისეთ მკაცრ შეზღუდვებზე, რაც ჩვენ ქონდა პირველ ეტაპზე, გაზაფხულზე. არ წავედით ისეთ მკაცრ შეზღუდვებზე, რაც ბევრმა ევროპულმა ქვეყანამ გააკეთა. ყველა სრულად შეჩერებული ბიზნესი მიიღებს საფინანსო შეღავათებსა და მხარდაჭერას. სახელმწიფო გვერდში დაუდგება ბანკებთან ურთიერთობის ნაწილშიც. ეს არის ტურისტული ინდუსტრიისთვის და ტურისტული ინდუსტრია მათ შორის მოიცავს არა მარტო სასტუმროებს, არამედ რესტორნებს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ქონების გადასახადის უპრეცედენტო შეღავათი, ის 4 თვე, რაც წელს ჩვენ გადაუვადეთ მთლიანად ეპატიებად და არა მარტო ეს 2021 წელი სრულად განთავისუფლებიან ქონების გადასახადისგან. და გარდა ამისა, რესტორნები მსგავსად მცირე და საოჯახო სასტუმროებისა ისარგებლებენ ჩვენი აწარმოე საქართველოში პროგრამის ფარგლებში საბანკო სესხის სუბსიდირების პროგრამით. მუშაობას განაგრძობს ყველა წარმოება, ვაჭრობა და მიწოდება შესაძლებელია დისტანციურად. შესაბამისად, მიწოდების სერვისი ახლა ყველაზე პოპულარული გზაა, სასურველი ნივთის შესაძენად ან საყვარელი კერძის შესაკვეთად. ყველაზე არასასურველი ზომაა მთავრობის მხრიდან ყოველთვის რაიმე სახის შეზღუდვის დაწესება. ეს არის უკიდურესი ზომა, რომელიც მისაღებია და მისი მიღება აუცილებელი ხდება, როდესაც ჩვენ უკვე გვაქვს საქმე პანდემიის ისეთი დინამიკასთან, რომელიც გვაქვს დღეს. ცხადია, შეზღუდვები არავის უყვარს და ამ შეზღუდვების დაწესება არც მმართველ გუნდს უხარია, რადგან ეკონომიკური საქმიანობის ნაწილობრივი შეზღუდვა ზრდის სახელმწიფო ხარჯებს იმ საფულიდან, რომელიც ახლა ბიუჯეტისგან და იმ ფულისგან შედგება, რომელიც საერთაშორისო ინსტიტუტებიდან მივიღეთ. ახლა დახმარება უნდა მიიღონ იმ ადამიანებმა, რომლებიც რეგულაციების გამკაცრებით შემოსავალს დაკარგავენ. 6 თვის განმავლობაში 200 ლარს მიიღებს ის ადამიანი, რომელიც დაკარგავს სამსახურს ამ შეზღუდვების შედეგად და გარდა ამისა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის 100 ლარიანი ერთჯერადი დახმარება, რომელიც შეთავაზებული იქნება თვით დასაქმებული პირებისთვის, ან იმ მეწარმეებისთვის, მათთვის, ვისაც აქვს უშუალო, ვინც ვაჭრობდა ბაზრობებზე, ვისაც ჰქონდა თუნდაც პატარა მაღაზია, ან იყო დასაქმებული ამ სფეროში. გარდა ამისა, ასევე სოციალური დახმარების პაკეტი მეორდება ის, რომელიც იყო წინა პირველი ტალღის დროს, მოგეხსენებათ, რომ ეს არის 600 ლარიანი კომპენსაცია, ან შემწეობა იმ ადამიანებისთვის, ვისის სარეიტინგო ქულა არის 65,000-დან 100,000 ქულამდე, ასევე ჩვენ ვეხმარებით ამავე 100,000 ქულამდე 3 ბავშვის მრავალშვილიან ოჯახებს, ესეც 600 ლარიანი დახმარებაა და ასევე შშმ პირებს, ასევე საკმაოდ ბევრი ოჯახია, რომელშიც არის შშმ პირი და იქაც 600 ლარის ოდენობით დახმარება იქნება გაწეული აი ამ რთულ პერიოდში. 2/3 ჩვენი მომხმარებლების და აბონენტების, ანუ ოჯახების დაუსუბსიდირდათ ელექტროენერგიის გადასახადი და დაუსუბსიდირდათ გაზის საფასური. გარდა ამ დახმარებისა, სახელმწიფო მოახდენს ხორბლის ფასის სუბსიდირებას. მსოფლიო ბაზარზე ხორბლის გაძვირება საქართველოში პურის ფასზე არ აისახება. გარდა ამისა, სოფლის მეურნეობის ყველა დარგი აგრძელებს მუშაობას რეგულაციების მკაცრი დაცვით. შეზღუდვების პირობებში ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ სასურსათო სექტორი აგრძელებს მუშაობას. ეს არის კრიტიკულად აუცილებელი ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ადამიანს ჰქონდეს სურსათის უზრუნველყოფა, სურსათით მომარაგება შევძლოთ ჩვენი მოსახლეობის შეუფერხებლად. ამ კუთხით სამინისტრო მუდმივად მუშაობს, რომ ქვეყანაში არ იყოს დეფიციტი არც ერთი სასურსათო პროდუქტის, არ იყოს საკმარისი მარაგები. შეზღუდვები აუცილებელი, იმიტომ რომ სამწუხაროდ ეხლა ჩვენ ვართ ისეთ სიტუაციაში, საქართველოს რომ მთელი მსოფლიო არის ეს სიტუაციაში, როდესაც ჯერ არ არის სამკურნალო საშუალება. ჯანდაცვის ქართველი ექსპერტი ნორვეგიის ჯანდაცვის სამინისტროში მუშაობს. ის ჩართული იყო უწყებად შორის საბჭოს ფორმატში რეგულაციების შემუშავების პროცესში საქართველოში. მიიჩნევს, რომ შეიძლებოდა უფრო მეტი შეზღუდვების დაწესებაც, ისე როგორც ეს ბევრმა ევროპულმა ქვეყანამ გააკეთა. იმ პირობებშიც კი, როცა მათ დღეში ახალი ინფიცირების 400-500 შემთხვევა აქვთ. აქ მაგალითად და ბევრ ქვეყანაში აკრძალულია, რომ 5 კაცზე მეტის შეკრებაც კი აკრძალულია და ამ აკრძალულია მაგალითად ოჯახებს გვეუბნებიან პირდაპირ, რომ მოდით მივივლეთ სხვა ოჯახებში, იყავით სახლში. ჩვენ მივეთით ჩვენ თავს იმის უფლება და ვთქვით, რომ ადაპტაცია ეს არის ოპტიმალური
სტრატეგია იმისთვის, რომ ჩვენნაირი ეკონომიკის და ჩვენნაირი ჯანდაცვის სისტემის ქვეყანამ მინიმალური დანაკარგებით გაიაროს ეს ეპიდემიოლოგიური და ეკონომიკური კრიზისი. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის გლობალური კრიზისი, რომელსაც ვერც ერთი ქვეყანა, ვერც ერთ შემთხვევაში პირველი რომ დამოუკიდებლად ვერ დაამარცხებს და დანაკარგების გარეშე ვერ გაივლის. ჩვენი მიზანი არის, რომ შეზღუდული რესურსი, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ იმისთვის, რომ ზიანი როგორც ეკონომიკას, ასევე ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს მიადგეს მინიმალური. ნაწილობრივი შეზღუდვები ქვეყანაში იანვრის ბოლომდე გაგრძელდება. ჩვენ ყველამ ერთად ამაზე მძიმე პერიოდი და უფრო ხანგრძლივიც, თან გაურკვეველი მომავლითა და პერსპექტივებით წარმატებით დავძლიეთ პირველი ტალღის დროს. ახლა წინ კიდევ ერთი ბრძოლა. ამჯერად უფრო კარგად შეიარაღებულებიც ვართ და წინ უკვე პროგნოზირებადი მომავალი და დიდი იმედია, რომ აუცილებლად გათენდება დღე, როცა ვაქცინით ჩვენ COVID-19 საბოლოოდ დავამარცხებთ და COVID-მდე პერიოდს დაუბრუნდებით.